გამარჯობა, ტრეიდერებო, მე გახლავართ გიორგი ფუხაშვილი. დღეს 27 მარტს წარმოგიდგენ საერთაშორისო ფინანსური ბაზრების გასული და მიმდინარე კვირის მიმოხილვას Globex Analytics-ისგან. დავიწყებ ნავთობით, რომელიც ისევ განაგზობს გაუფასურებას. კვირას 19 მარტს Kuwait-ში გამართულ შეხვედრაზე OPEC-ის გენერალურმა მდივანმა მუჰამედ ბარკინდომ განაცხადა, რომ შეთანხმება წარმოების შეზღუდვაზე სავარაუდოდ გაგრძელდება მაისში ფასების დარეგულირების მიზნით. თუმცა მანამდე ამერიკის ტერიტორიაზე ჭაბურხილების რაოდენობის მატება და მარაგების ზრდა ასუსტებს ნავთობის საყოველთაო ფას. კვირის მანძილზე WTI-ს მარკის ნავთობი 59 დოლარიდან ჩამოვიდა 47 დოლარამდე. გადავიდეთ ოქროზე. ძვირფასი მეტალი განაგზობს გამყარებას, რისი გამომწვევი მიზეზიც ამერიკაში შექმნილი პოლიტიკური და ეკონომიკური ქაოსია. ამერიკის საპროცენტო განაკვეთის აწევის შემდეგ გაკეთდა შეფასებები, რომ ამერიკა არ იყო მზად საპროცენტო ზრდისთვის. უნდობლობა დოლარის მიმართ კიდევ უფრო გაიზარდა, რამაც ეგრეთ წოდებული უსაფრთხო აქტივის ოქროს გამყარება გამოიწვია. ჩვენი ექსპერტების აზრით, ოქრო განაგზობს გამყარებას მაისის ბოლომდე, სანამ ცნობილი გახდება რა მიმართულება აქვს აღებული ამერიკის ფედერალურ სისტემას და აწევს თუ არა კიდევ საპროცენტო განაკვეთს. კვირის მანძილზე ძვირფასი მეტალი გამყარდა და 1226 დოლარიდან ავიდა 1252 დოლარამდე. რაც შეეხება სავალუტო ბირჟას, ფორექსზე გასულ კვირას აქტიურად ყარდებოდა ყველა ძირითადი ვალუტა დოლართან მიმართებაში, რისი გამომწვევი მიზეზიც იყო ამერიკაში შექმნილი ეკონომიკური ქაოსი, მას შემდეგ რაც ფედერალურმა ბანკმა აწია საპროცენტო განაკვეთი. საინტერესო წყვილი იყო დოლარი იენი. კვირის მანძილზე იენი ცდილობდა გამყარებას დოლართან მიმართებაში. წყვილმა ჩამოარღვია სამი კვირის წინანდელი მინიმუმი 111.89 და ამ ხარდაჭერის გარღვევის შემდეგ დავიდა 1062-ამდე. ასევე აქტიურობით გამოირჩეოდა ფუნტი. ბრიტანეთის პარლამენტთან 22 მარტს მომხდარი ტერორისტული თავდასხმის შედეგად გამყარებული ფუნტი დასუსტდა. ბრიტანეთის პრემიერ-მინისტრ ტერეზა მეის თქმით, მსგავსი თავდასხმები ცუდია, თუმცა ეს არ იმოქმედებს ევროკავშირიდან გასვლის პროცესებზე. პრემიერმა განაცხადა, რომ 29 მარტს ოფიციალურად აცნობებს ევროკავშირს ბრექსიტის ორწლიანი პროცესის დაწყების შესახებ. 22 მარტს პრემიერის მიერ გაკეთებული განცხადების ფონზე ბრიტანული ფუნტი 70 პუნქტით გამყარდა. მთლიანობაში GBP USD-ის წყვილი 1.23.13-დან ავიდა 1.25.30-ამდე. გადავიდეთ მიმდინარე კვირაზე. 27-31 მარტის კალენდარი დატვირთულია ეკონომიკური ინფორმაციებით და მნიშვნელოვანი პოლიტიკური მოვლენებით. ორშაბათი ტრადიციულად 7-ია, სამშაბათს 28 მარტს ჩვენი დროით 18 საათზე ამერიკიდან გამოდის მომხმარებლის სიმტკიცის ინდექსი, ხოლო საღამოს 19 საათსა და 10 წუთზე კანადის ბანკის მმართველი სტივენ პოლოზის სიტყვით გამოსვლაა ჩანიშნული. ოთხშაბათი 29 მარტი ბრიტანეთისთვის საკმაოდ მნიშვნელოვანი დღე იქნება. დღის განმავლობაში პრემიერ-მინისტრი ტერეზა მეი ოფიციალურად განუცხადებს ევროკავშირს გასვლის შესახებ. ჩვენი აზრით ეს ინფორმაცია საკმაოდ დიდ ზეგავლენას მოახდენს ფუნტის კურსზე და გირჩევთ ყურადღება მიაქციოთ. ხუთშაბათს 30 მარტს 13 საათზე ევროზონიდან გამოდის მომხმარებლის სიმტკიცის ინდექსი, ხოლო 16 საათზე გერმანიიდან გამოდის სამომხმარებლო ფასების ინდექსი. 16 საათსა და 30 წუთში ამერიკა გამოაცხადებს მთლიანი შიდა პროდუქტის კვარტალურ მაჩვენებელს. პარასკევი საკმაოდ დატვირთული იქნება. ჩვენი დროით გამთენიის 4-ის ნახევარზე იაპონიიდან გამოვა უმუშევრობის დონე და სამომხმარებლო ფასების ნაციონალური ინდექსი. 11 საათსა და 55 წუთზე გერმანიიდან გამოვა უმუშევრობის დონე. 12 საათსა და 20 წუთზე ბრიტანეთი გამოაცხადებს მშპ-ს კვარტალურ და წლიურ მაჩვენებელს, ხოლო 13 საათზე ევროზონიდან გამოვა სამომხმარებლო ფასების ინდექსი. საღამოს 16 საათსა და 30 წუთზე კანადა გამოაცხადებს მთლიანი შიდა პროდუქტის თვის მაჩვენებელს. 18 საათზე ამერიკიდან გამოვა მომხმარებლის განწყობის ინდექსი. როგორც ხედავთ, საკმაოდ დატვირთული კვირაგველის წინ, ასე რომ მაქსიმალურად გამოიყენეთ ყველა ინფორმაცია თქვენს სასარგებლოდ. Globex Analytics-ი წარმატებებს გისურვებთ დროებით.